სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ ხორციელდება მუდმივი ყოველწლიური კონტროლი რძის მეწარმე ყველა ბიზნეს ოპერატორი. რძის მწარმოებლები მიეკუთვნებიან მაღალი რისკის მწარმოებლებს და ამიტომ ასეთ ობიექტებს მინიმუმ 4-ჯერ ამოწმებთ. ეს ნიშნავს 4-ჯერ გეგმური შემოწმება, 4 გადამოწმებით. ჩათვალეთ, რომ ყოველ 2 თვეში ერთხელ ჩვენი სახელმწიფო კონტროლი ხორციელდება მაღალი რისკის საწარმოებში. გარდა იმისა, რომ საწარმოო პროცესი მოწმდება ასევე ბაზარზე განთავსებული ყველა დასახელების რძის ნაწარმი, მათ შორის სასმელი რძეც, მათ შორის აღნიშნული ბიზნეს ოპერატორის რძეც არაერთხელ იქნა შემოწმებული. ერთ მაჩვენებელზე ხდება მონიტორინგი ყოველ წელს ნიმუშების აღება რძის ნაწარმის და სხვადასხვა მაჩვენებელზე კვლევა, მათ შორის ამ მაჩვენებელზეც გამოკვლეული იქნა როგორც შარშან, ასევე შარშანწინ ყოველწლიურად მიმბილდან საქართველოს წარმოებული რძე და არ დაფიქსირებულა არც ერთ შემთხვევაში აფლატოქსინის არსებობა. ეს კონკრეტული ფაქტი დაკავშირებული იყო მცირე რაოდენობის კონკრეტულ პარტიებთან, სადაც აღმოჩნდა შეუსაბამობა ლაბორატორიული გამოცდებით და სააგენტოს მიერ მყისიერად იქნა გავრცელებული ინფორმაცია სწორედ იმიტომ, რომ იყო დაკავშირებული ეს მომხმარებლის ინტერესების და ჯანმრთელობის დაცვასთან. თავად ბიზნეს ოპერატორი ძალიან აქტიურად გვეთანამშრომლება, მიეწოდა ინფორმაცია და იმავე დღეს მოხდა, დაიწყო ამ კონკრეტული პარტიების ამოღება ბაზრიდან. მინდა დავამხმაროთ ჩვენი მომხმარებელი, რომ ამ ეტაპზე აქტიურად მიმდინარეობს თუ კი რაიმე კიდე დარჩენილია აღნიშნული პარტიების გამოთხოვა ბაზრიდან.